გამარჯობა, დღეს არის ჩვენი შემდეგი ეპიზოდი და დღეს მოვედით სტუმრად კოუზისთან. არის ეგეთი ძალიან საინტერესო ბიზნესი და აი მოდი სანდროს თხოვოთ მოგვიყვეს კოუზის შესახებ. მოგესალმებით. მოკლედ რომ ვთქვათ, ანუ კოუზი ეს არის რესტორნების ერთიანი მართვის სისტემა. დღეს უკვე. თუმცა ზოგადი წარმოგედგენა რომ შევექმნათ და ცოტა შორიდან დავიწყოთ, საწყის ეტაპზე დავიწყეთ და ვიყავით e-commerce პლატფორმა, ანუ კვების ობიექტებზე ორიენტირებული და ვაძლევდით რესტორნებს შესაძლებლობას, რომ ერთ დღეში შეექმნათ თავიანთი პირადი გაყიდვების არხი, სადაც ჩაშენებული იყო გადახდების მოდული, მიწოდების მოდული და პირდაპირ თავისი არხიდან მოეხდინათ საკუთარი პროდუქციის გატანა და მიწოდება. უფრო ციფრული არხი. კი, ანუ გულისხმობ რომ შეექმნათ თავისი ვებგვერდი, უფრო მარტივად რომ ვთქვათ, სადაც იქნებოდა გაყიდვის ფუნქციონალი, ანუ ელექტრონული კომერციის ფუნქციონალი და არა მხოლოდ საიმიჯო ეს ვებგვერდი. და დაეზოგათ ამაში საკომისიო და ისე მოეხდინათ გაყიდვების საკუთარი არხიდან. თუმცა მე ბაზართან ერთად განვითარდით, გულისხმობ რომ მიყვებოდით ბაზრის მოთხოვნებს და გამოწვევებს. შემდეგ ეტაპზე დავამატეთ QR მენიუები, იმიტომ რომ პანდემიის პერიოდი დაემთხვა და ნუ ეს მოთხოვნადი იყო, გახსოვთ რომ ეს ქაღალდის ეხა ძალიან ის არის, ტრენდული არის. ნუ დღეს უკვე ყველას აქვს თითქმის, მაგრამ მაშინ აი უკვე მოთხოვნასავით იყო, რომ ეს მენიუები ერთჯერადი მოხმარების უნდა ყოფილიყო და გადაეგდოთ, ეს ზედმეტი ხარჯი იყო და ამ QR მენიუმ მაშინ მოიპოვა მეტი პოპულარობა. შესაბამისად, ჩვენს დავამატეთ ეს ფუნქციონალი და რავი, შეგვხვდება თბილისში ბევრი რესტორანი სარგებლობს უკვე ჩვენი სერვისით და ამის შემდეგი გამოწვევა იყო, რომ დავამატეთ POS ტერმინალი, ანუ რესტორნის მართვის პროგრამა, სადაც უკვე ინტეგრირებული, ანუ რა არის ჩვენი უპირატესობა, რომ უკვე ინტეგრირებული გვაქვს როგორც ჩვენი ვებგვერდი, ასევე აგრეგატორები, ბაზარზე მოთამაშე აგრეგატორები, რაც ნიშნავს იმას, რომ შეგვეთა რომ შემოდის საიტიდან, აგრეგატორიდან ან სტუმარი თუ მოდის, მხოლოდ ერთ პლანშეტში ხდება ამ ყველაფრის შეყვანა და აღარ არის საჭირო რაღაც 4-5 და ბევრი პლანშეტის ქონა, რაც დამატებით გაუგებრობებს იწვევს, სირთულეებს იწვევს, პრობლემებს იწვევს, ჩვენთან ერთ პლანშეტში ეს ყველაფერი გაერთიანებული და თავმოყრილი. საოპერაციო პროცესი უფრო დეტალურად რა მოგვიყვება, თუ შეგიძლია, ანუ პერიოდი როგორ არის, რა რო გჭირდებათ ინტეგრაციისთვის და რამდენად რთულია რესტორნებისთვის. კი ბატონო, გეტყვით, ანუ როგორც ხარით, სამი მიმართულება გვაქვს. ეს არის POS სისტემა, ანუ ეს რესტორნის მართვის სოფტი, ეს არის website builder პლატფორმა, ანუ საიტის შექმნა და QR მენიუები. მაქსიმუმი სამივე სერვისი რო ჩართოს ჩვენმა მომხმარებელმა საჭირო არის დაახლოებით 1 კვირა. ესეც ძალიან დიდ ვადას ვამბობ. ჩვენ გვჭირდება პირველ რიგში რესტორნისგან კონტენტში გულისხმობ მენიუ, ფოტოსურათები თუ აქვთ, აღწერები, ასევე რეცეპტურაც თუ აქვს, რომ შემდეგ ამის კალკულაციაც მოხდეს ავტომატურად, თუ არა შეგვიძლია ამის გარეშეც გავაკეთოთ. ჩვენ საიტს ვაწყობთ ერთ დღეში, ვაჩვენებთ, შემდეგ ხდება გადახდების დაერთება, ამასაც ბანკთან ერთად ვაკეთებთ, დაახლოებით 1 დღე ჭირდება, იმიტომ რომ დიდი ინტეგრაცია, ასე ვთქვათ, გაკეთებული აქვს და შემდეგ ხდება უშუალოდ რესტორნის კონკრეტული ანგარიშის მიბმა, მარტივად რომ ავხსნათ. ამასაც 1 დღე ჭირდება და ნუ შემდეგ რაღაც SMS-ების დაინტეგრირებაც 1 დღე და საკურიეროსთან მოლაპარაკება, თუ თავიანთი საკურიერო არ ყავთ, ამასაც ნუ პარალელურ რეჟიმში 1 კვირის ვადაში ამ ყველაფერს ვაკეთებთ ხოლმე. თუ სხვა ყველა მასალა მზად გვაქვს რესტორნის მხრიდან. მონაცემების დაცვას როგორ აკეთებთ? აი ძალიან ესეთი რა სენსიტიური საკითხია და კი ბატონო, ხო, მონაცემებს რაც შეეხება და რა თქმა უნდა, ბოდიში თქვენთან ძალიან დიდი მონაცემები იყვის თავს, რა თქმა უნდა. კი. მონაცემებს რაც შეეხება, დავიწყოთ რომ ანუ გადახდები პირველ რიგში რაც ყველაზე მთავარი არის ხდება ბანკის ვებგვერდზე, ჩვენთან არანაირი თანხა არ ხდება და ამ კუთხით დაცულობა არის ზუსტად ისეთივე, როგორც ბანკის ბანკის მხარეს არის ეგ ნაწილი. კი, მთლიანად ბანკის მხარეს არის. რაც შეეხება პერსონალური მონაცემების დაცვას, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა შესაბამისობაში არის აი განახლებულ კანონმდებლობასთან, რაც გამოვიდა. და ინახება, თუმცა არ აქვს ცდომა პერსონალურ მონაცემებზე თუ არ იქნა წინასწარ განცხადებული თანხმობა მომხმარებლის მხრიდან, მაგრამ არის ცდომა მხოლოდ გაყიდვების მონაცემებზე, ანუ
რა კერძი გაიყიდა რა საათში, რომელ ფილიალში, აი ეს მონაცემი გროვდება, რაც გაყიდვების მონაცემია და დაშვებულია, ხოლო პერსონალური მონაცემები რა თქმა უნდა დაცულია და ისინი გამოჩნდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ წინასწარ იქნება მოპოვებული თანხმობა ბოლო მოხარებლის მხრიდან, ანუ რესტორნის მოხარებლის მხრიდან. Wix-ისგან რით განსხვავდებით რა? Wix-იც ერთ-ერთი მსოფლიოს წამყვანი website builder-ია და რაღაც ბევრი ფუნქციით და თქვენი უპირატესობა რაშია და დღეს უკვე თავიდან როგორც ვთქვით, რომ აი ბოლო 6 თვე არის რაც ეს პოსი დავამატეთ და შეიცვალა ჩვენი ბიზნესი და აღარ არის უბრალოდ e-commerce და არის რესტორნის მართვის ერთიანი სისტემად გადავიქეცით, ასე ვთქვათ. თუმცა საწყის ეტაპზე როგორც ვთქვი, რომ ჩვენს მხოლოდ e-commerce და ანუ website builder კომპანია ვიყავით, მაგრამ Wix-ისგან განსხვავებით იყო ის, რომ ჩვენ ვიყავით უშუალოდ სპეციალიზებულები კვების ობიექტებზე რა, ანუ ჩვენი ანუ როგორ მუშაობს რეგისტრირება მომსახმარებელი, გვაქვს წინასწარ შექმნილი რამდენიმე დიზაინი, რაც არის ყველაზე აპრობირებული და მოთხოვნადი მსოფლიო ბაზარზე, ირჩევს თავისი ბიზნესის სპეციფიკიდან, კვების ობიექტის სპეციფიკიდან გამომდინარე, მისთვის ყველაზე მოსაწონს ან უბრალოდ ვიზუალიდან გამომდინარე დიზაინს და მზად არის. შემდეგ ხდება უბრალოდ ამის გალამაზება, კონტენტის ატვირთვა, ფოტოები, კერძები და ასე შემდეგ. ჩვენი ინტერფეისები, ასე ვთქვათ, იყო უშუალოდ კვების ობიექტებზე მორგებული და აი ეს, ასე ვთქვათ, ფოკუსი ჰქონდა თავიდანვე აღებული. კვების ობიექტებს აქვს თავისი კიდე დამატების სპეციფიკა, მაგალითად ის, რომ გჭირდება instant delivery, ანუ შენ ადამიანს საჭმელი უნდა რაც შეიძლება მალე 5 წუთში, 10 წუთში, შესაბამისად სხვანაირი delivery სისტემა გინდა. როცა, ნუ, სიტყვაზე retail-ს იქ ცოტა სხვანაირად არის, რომ შეიძლება მეორე დღეს მიუტანო ნივთი და იქ სხვა სპეციფიკაა. Wix-ი, ასე ვთქვათ, უფრო რაღაც ფართოდ მოიცავდა ამ ყველაფერს, ჩვენ ავიღეთ ვიწრო მიმართულება კვების. არა, მაგის გარდა ჩემი აზრით კიდე თქვენი უპირატესობა, ასე ვთქვათ, არის, რომ ქართული საპორტი გაქვთ რა და ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ როდესაც ვთქვათ, იქეთ ამ ხარეს ჭირდება რაღაცაში დახმარება მომენტალურად, აქ ხართ, გვერდით ხართ და იცით რა არის ხო? ანუ საქართველოს ბაზარზე ეგ უპირატესობაც გვაქვს, იმიტომ რომ პოზი არის 100%-ით ქართული სტარტაპი და ქართული კომპანია. თუმცა ჩვენც ვიღწვით, რომ გავხდეთ საერთაშორისო კომპანია, უკვე სომხეთში ვართ გასული, 10 რესტორანი ყავს იქ ჩართული, ჯერ MVP-ის დონეზეა ჩვენი პროდუქტი იქ. პარალელურ რეჟიმში, ნუ აზერბაიჯანშიც მიდის ნაბიჯების გადადგმა. რეგიონიდან დავიწყეთ, იმიტომ რომ ყველაზე მარტივია ეხლა მეზობელ ქვეყანაში გასვლა და აი ვფიქრობთ, სადაც შევალთ იქ ლოკალური საპორტი უნდა გვყავდეს თუ საქართველოსდან ცენტრალიზებულად უნდა იმართებოდეს, როცა გავხდებით რაღაც საერთაშორისო დიდი კომპანია და ნუ აი ამ ექსპერიმენტებში ვართ და ნუ ცოტა ხანში ალბათ გვექნება პასუხი, როგორ უფრო მოსახერხებელია. თუ დავტოვეთ საქართველოსდან მართვა, ნუ მაშინ ჩვენს Wix-ივით რაღაც ქვეყნებში დისტანციურად მოგვიწევს დავეხმაროთ ჩვენს მომხმარებლებს, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ციფრულ ტექნოლოგიებზე გვაქვს საუბარი, აი საქართველოშიც კი სიტყვაზე როცა მომხმარებელს მინდა ვაჩვენო მათი პროდუქტი, გაცილებით უფრო ეფექტურია, რომ ჩემი ოფისიდან ჩავერთო და გაუზიარო ეკრანი და აუხსნა როგორ მუშაობს მისი პროდუქტი და აი ლაივში დაინახოს, რას დაინახოს მომხმარებელი, ვიდრე მივიდე და გვერდით დავისვა და ისე აუხსნა, ანუ ეს დისტანცია ბიზნეს სპეციფიკიდან გამომდინარე ბარიერი არ არის ასე. რა წინააღმდეგობები ხდება ყველაზე მეტად ახლა სხვა ქვეყნებში რომ ხდება ხო დაუნჩვა ახსნეთ სომხეთი, აზერბაიჯანი და გამოწვევებთან არის დაკავშირებული ახალ ქვეყნებში შესვლა. კარგი კითხვაა, მადლობა გეტყვით, ანუ ხო, შევედით სომხეთში, შევედით აზერბაიჯანში და მთავარი გამოწვევა რაც იყო და რამაც გვაიძულა, რომ აი ეხლა შევცვალეთ სტრატეგია და ვფიქრობთ ახალი ვცადოთ და რას გულისხმობ, რომ ეს არის ბაზრები, სადაც რაღაც კუთხით ჩვენ უნდა გავზარდოთ მომხმარებლები რა, ანუ ბაზარი არ არის მზად. ანუ ჩვენ ვართ პიონერები და იქ სხვა გამოწვევებია, რომ დაარწმუნო რესტორნის მეპატრონე, რომ მას სჭირდება თავისი e-commerce არხი, პირადი გაყიდვების არხი, როცა არავის არ აქვს მის რეგიონში, მის ქვეყანაში და ეხლა ვფიქრობთ ვცადოთ სადმე ევროპის ქვეყანაში შესვლა, სადაც
ღია ბაზარი კი არ დაგვხვდება პირიქით, მზა ბაზარი და კონკურენცია. და აი ჯერა რომ ისეთი ტექნოლოგია გვიჭირავს რომ კონკურენციაში ვაჯობებთ და შეიძლება მზა ბაზარი უფრო კარგი ალტერნატივა იყოს ჩვენთვის და იქ უფრო მალე განვითარდეთ, იმიტომ რომ კარგი ტექნოლოგია გვიჭირავს, ვიდრე აი ამ ახალ ქვეყნებში, სადაც აი ამ მუშაობის გამოცდილებამ გვაჩვენა, რომ იქ სხვა გამოწვევებია, სხვა რამეში მიდის შენი რესურსი, რომ გარდა იმისა, რომ ტექნოლოგია უნდა დაანერგო, გამართო, თან უნდა დაარწმუნო მოხმარებლები, რომ აგარ რაღაცას გთავაზობ და გჭირდება ეს შენს და არა ისა რაში მჭირდება. ხშირად ნუ აზრსაც ვერ ხვდებიან რას თავაზობს და ნუ მოკლედ სხვადასხვა გამოწვევებია და აი ესე მიუყვებით ასე ვთქვათ რა ის ვნახეთ ეს გამოწვევები ეხლა აქაც ვნახავთ ალბათ რა გამოწვევები იქნება მე კიდე დიდ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას მივიღებთ საით წავიდეთ უფრო აქტიურად საქართველოშიც ეგ გზა გაიარეთ ხო პრინციპში თავის დროზე ალბათ არ იყო მარტივი დარწმუნება ხო სარესტორანო ბიზნესების ეგ გამოცდილება გექნებათ უკვე ხო, აქაც ეგ დრო გავიარეთ, თუმცა ნუ აგრეგატორებმა მეტნაკლებად მოამზადეს ბაზარი ჩვენ ახლა 4 წლის წინ შემოვედით. საოპერაციო ბაზარზე იყო პანდემიის პერიოდი, ნუ ამ პანდემიამაც მიახვედრა იმაზე უფრო სწრაფად, ვიდრე მის გარეშე მიხვდებოდნენ აი ესე მასიურად ადამიანები, რომ e-commerce მნიშვნელოვანია დღევანდელ ჩვენ სამყაროში. თუმცა მიუხედავად ამ ყველაფრისა, რომ წარმოდგენა ქონდა, რომ ბაზარზე იყო უკვე მზაობა, მაინც ძალიან დიდი დრო და რესურსის დახარჯვა გვჭირდებოდა. არა მარტო იმაში, რომ გჭირდება, ჯერ ზოგადად რა არის ეს შენი საკუთარი გაყიდვების არხი, როგორ მუშაობს და მე რატომ არის ეს კარგი, რომ ამ შემთხვევაში გარდა სუფთა ფინანსური მოგებისა, რომ არ იხდიან საკომისიოს, როცა ყიდიან თავისი საკუთარი არხიდან, მათ პირდაპირ კავშირი აქვთ მომხმარებლებზე, თუ რაღაცა რეკლამას აკეთებენ ამ თავიანთი გაყიდვების არხის ვებსაიტის, ეს ონლაინ სივრცეში ხდება ინვესტირება და აშენებენ საკუთარ ბრენდს და იმიჯს და უკმაყოფილო მომხმარებლებიდან უკავშირზე პირდაპირ უჭირავთ ასე ვთქვათ, პულზე ხელი და ინფორმაციას პირდაპირ თვითონ იღებენ და ნუ მოკლედ ბევრი სხვა პლუსი აქვს საკუთარი გაყიდვების არხის ქონას. რის დარწმუნებაშიც დიდ დროს და რესურსს ხარჯავდით, თუმცა დღეს უკვე საქართველოს ბაზარზე უფრო და უფრო ნაკლები ძალისხმევა გვჭირდება და ნუ პირიქით ხშირად ხდება, რომ აქეთ გვირეკავენ უკვე და აქეთ მოდიან მომხმარებლები და ანუ შეიცვალა აქამდე ჩვენ ვერეკავდით და თავაზობდით ჩვენ პროდუქტს, რომ გაეცნოთ, დღეს უკვე გვაქვს ის ცნობადობა, რომ აქეთ გვიკავშირდებიან და აქეთ თავენ და აქეთ ითხოვენ ჩვენ სერვისს. ძალიან მაგარია. ხო, ცნობადობა გვაქვს რა, სარესტორანო ბიზნესში უმრავლესობამ უკვე ყოვზი იცის და ნუ ეს გვახარებს 600 რესტორანი ყავს დღეს საქართველოს მასშტაბით. აი უნდა მეკითხა რა, ანუ ჩვენს სერვისს კი, ნუ ზოგი მთელ პაკეტს, ზოგი მარტო QR-ს, ზოგი ხო მარტო POS-ს, ანუ ნებისმიერი კომბინაციით შესაძლებელია ჩვენი სერვისების გამოყენება, თუმცა რა თქმა უნდა რეკომენდირებულია რომ ყველა სერვისი აიღოს რესტორანმა, იმიტომ რომ ეს ამარტივებს ერთიანი მართვის სისტემაში ექცევა ყველაფერი. ხა, სიახლეები პროდუქტის კუთხით რა გაქვთ ახლა დაგეგმილი, რის გაზიარება შეგიძლიათ? როგორ გითხარით, აი ხა ბოლო იყო ეს POS-ი, რაც ჩაუშვით და რატო, ანუ QR menu კი საჭიროა, ეს საკუთარი ვებგვერდიც საჭიროა, მაგრამ POS-ი აუცილებელია. და ჩაუშვით ის პროდუქტი, რაც კვების ობიექტთან ლაპარაკს გაგვიოლებს, თან ამარტივებს ყველაფერს და უკვე მიდიხარ და თავაზობ ისეთ პროდუქტს, რაც მისთვის ანუ აუცილებელია რა POS-ის გარეშე ვერ იმუშავებს კვების ობიექტი დღეს. შემდეგ ამას მოყვება, რომ QR menu ხო არ გინდა რომელიც მიგმულია და ესეც მარტივად გასაგებია ხოლმე, QR menu-ც ცნობილი პროდუქტია, ემატება QR menu. ინტერფეისი QR menu-ი, ანუ ეს ვიზუალი და საიტის თითქმის იდენტურია უბრალოდ QR menu-ს არ აქვს რაღაც ფუნქციონალები, რაც ვებსაიტს აქვს, მაგალითად მისამართის მონიშნა და ასე შემდეგ, რაც აღჭირდება. QR menu-ც რო არის, შემდეგი ნაბიჯი უკვე რომ ერთი ღილაკის გადაწევით შესაძლებელია ვებგვერდის დამატებაც. და ნუ აი ესე ავაწყეთ, ეხლა მიდის POS-ის დახვეწა და განვითარება და აი ამ ფუნქციონალებზე ვმუშაობთ. იმიტომ რომ ძალიან
დაჭრილად და კარგად შემოდის ინფორმაცია, როგორც გითხარით, ერთ პლანშეტით იმართება ყველაფერი და ეს აძლევს დაფუძნებას დირექტორს საშუალებას, რომ ის სახლიდანაც პირდაპირ რეჟიმში, ანუ ლაივ რეჟიმში უყუროს გაყიდვებს, აი როგორც მომდება, ისე ჭრილში, ანუ რეპორტინგის მოდულს ხვეწავთ ახლა, რომ რავი, დღეების ჭრილში, საათობრივ ჭრილში, მაგიდების ჭრილში, კერძების ჭრილში, აგრეგატორების ჭრილში, საკუთარი გაყიდვები, დაინინში რამდენი ადამიანი მოვიდა, ნუ ეს ყველა ინფორმაცია ძალიან ჩაშლილია, ამის რეპორტინგის საშუალებას ვაძლევთ, ამ კუთხით გვინდა განვითარება და შემდეგი ნაბიჯი, რაც ასევე მოთხოვნიდან გამომდინარე, როგორც გითხარით, ხდება ჩვენი ფუნქციონალების განვითარება, იმიტომ რომ ზღვა ფუნქციონალია დასამატებელი და რესურსი შეზღუდული გვაქვს და ნაბიჯ-ნაბიჯ მივყვებით. შემდეგი გვინდა MPOS-ის ინტეგრაცია სხვადასხვა ბუღალტრულ პროგრამებთან. ერთი უკვე ინტეგრირებული გვაქვს და მივყვებით ახლა ყველაზე მოთხოვნადი ბუღალტრული პროგრამების რიგითობით რო დავამატოთ, რომ უკვე ეს ბუღალტრული აღრიცხვიანობაც MPOS-დან ერთი კნოპის ერთ ღილაკზე ხელის დაჭერით რო გადავიდეს პირდაპირ იმ პროგრამაში, სადაც ნუ რესტორანი მუშაობს. სანდრო, ისეთ რაღაცებს ყვები, რომ უკვე ვატყობ, რომ ხელოვნური ინტელექტისთვისაც ემზადებით რა, იმიტომ რომ 600 რესტორანი დიდი დატა გაქვთ და ასე ვთქვათ, საინტერესო რაღაცებს გეგმავთ და აკეთებთ უკვე და როგორ ხართ ხელოვნურ ინტელექტთან? ან როდის იწყებთ გეტყვით ინტეგრაციას? ხელოვნური ინტელექტის ყველას გვჯერა, რომ მანდარის მომავალი და ეგ უნდა იყოს შემდეგი ნაბიჯი. თუმცა ჯერ კიდევ გვაქვს ისეთი საბაზისო ფუნქციონალები განსავითარებელი, რომლებიც უფრო პრიორიტეტულია, იგივე ეს ბუღალტრული პროგრამები და ასე შემდეგ. და ალბათ ჯერ ესე ზუსტად არ ვიცით, მაგრამ ხელოვნური ინტელექტის დროც მოვა, გუნდში ამ ხრივ ყავს ამ მიმართულების პროფესიონალები, რომლებიც სხვადასხვა პროექტებზე არიან ნამუშევრები და რაღაც ეტაპზე ხო ჩვენც აუცილებლად ამ ფუნქციონალს ჩავამატებთ. უბრალოდ ჯერ ცოტა ადრეა კიდე. უკვე კავშირი როგორი გაქვთ, როგორც მომხმარებლების, ასევე პარტნიორების, ანუ ეს ფასებთან მიმართებაში, პროცესები თვითონ როგორც არის საოპერაციო მიმართულება და ასე შემდეგ. გეტყვით, მოგახსენებთ, ნუ რომ დავიწყოთ ჯერ ჩვენი სერვისი როგორ არის, ანუ ჩვენი სერვისი, ასე ვთქვათ, სოფტის ნაწილი, ანუ პროგრამის ნაწილი, რასაც უშუალოდ ჩვენ ვაკეთებთ, არის უფასო, საწყის ეტაპზე არანაირი საწყისი ინვესტიცია არ არის საჭირო. არის ეგრეთ წოდებული საწევროს პრინციპზე, ანუ subscription fees რო ვეძახდით ხოლმე, ვრთავენ ჩვენ სერვისს, იქნება ეს web-გვერდი, POS-ი თუ QR-ი და ერთი თვის თავზე ხდება თანხის გადახდა. საიტის შემთხვევაში ინტეგრაციაც უფასოა, ხო? ინტეგრაცია, აწყობა, გამართვა, დანერგვა, ტრეინინგი, შემდეგ როგორ უნდა მართონ თავიანთი web-გვერდი, ყველაფერი შედის აი ამ უფასოა. შემდეგ ერთი თვის თავზე იხდიან საწევროს, საიტის შემთხვევაში ეს არის 99 ლარი, POS-ის შემთხვევაში ეს არის 59 ლარი, QR მენიუ მოყვება. ნუ თუ ცალკე ვარტო QR მენიუ სადღაც 150 ლარამდე ჯდება. კი ბატონო, ეს არის 160 ლარამდე არის მთელია ეს ფასი თვეში. ამ ფასში შედის ასევე 24 საათიანი საპორტი, მხარდაჭერა გუნდისგან, რომ იქ რაღაცა ხარვეზია, რაღაცამ გაჭედა, რაღაც შეკვეთა არ შემოვიდა, ნუ გვირეკავენ და ჩვენ სულ ხაზზე ვართ. და ამაში შემოდის ყველა ის აპდეიტი, რასაც ჩვენ უწყვეტ რეჟიმში ვუშვებთ. ანუ როგორც გითხარით, ახლა ახალი ფუნქციონალი რო ემატება, ყოველ რაღაც პერიოდის შემდეგ თუ გააჩნია ფუნქციონალი ზომას, ვცდილობთ ხოლმე, რომ აი ორ კვირაში ერთხელ ახალი ფუნქციონალი დავამატო. როგორც კი ახალი ფუნქციონალი ემატება ამ სოფტის, ავტომატურად ნაწილდება ყველა ჩვენს არსებულ პარტნიორზე. ანუ 600-ვე რესტორანს უჩნდება ავტომატურად წვდომა იმ ღილაკზე. რაც შეეხება კმაყოფილებას, ნუ აი ამ სიტუაციიდან გამომდინარე, ჩვენი ამოცანა იყო პირველ რიგში, რომ აი ეს ფასები რატოა ესეთი, რომ თანაბარ პირობებში ჩაგვეყენებინა პატარა და საშუალო ბიზნესები, იმიტომ რომ საკუთარი ვებგვერდის და აი ამ e-commerce-ის ეკოსისტემის აწყობა იმდენად ფუფუნება იყო ეს ინდივიდუალურად რო გაგეკეთებინა. როგორც ფინანსური რესურსის კუთხით, ასევე დროის რესურსის კუთხით, რომ მხოლოდ რაღაც დიდ მოთამაშეებს ჰქონდათ ამის საშუალება. და ნუ აი ამ კოუზის დახმარებით ეს რაღაცნაირად გავათანაბრეთ და უკვე რაღაცა
მცირე ბიზნესებსაც აქვთ, ანუ ყავს ესე პატარა საცხობები არის ჩვენთან ჩართული. ყავდა ესეთი მომხმარებელიც, სახშია ცხოვრობდა რაღაცა, დიასახლისი იყო, რომელიც ამას ყიდიდა და მასაც გაუკეთეთ მისი რაღაც საიტი, რომელსაც სოციალური ქსელით არეკლამებდა და იღებდა პირდაპირ შეკვეთით. და თავარი ინდიკატორი რაც არის, რომ ჩვენთვის ახლა საიდან ვიგებთ, რომ რეკავენ, რომ აი გვირჩი ეს რომ კაი გუნდია და თქვენ დაგვეხმარებით და აი ახლა ვიხსნებით, ახლა რაღაცას ვაკეთებთ, აი ესე ძარებს რომ ვიღებთ ხოლმე, ნუ როგორც წესი, ყოველთვის ძალიან დადებითად გვაფასებენ ჩვენი არსებული პარტნიორები და მეც აი გულწრფელად შემიძლია თქვა, რომ ტექნოლოგიურად ძალიან კარგი პროდუქტი, გამართული პროდუქტი გვიჭირავს და გუნდიც ძალიან ბევრს ვშრომობთ, რომ ეს სერვისი იყოს მოწოდების სიმაღლეზე. და თან იმდენად მაღალი სტანდარტი დაწესდა დღის ბაზარზე, იგივე აგრეგატორების მხრიდან, იგივე კონკურენტების მხრიდან და ზოგადად ეს ტექნოლოგიური ბაზარი იმდენად კონკურენტიანია, რომ ესეთი მაღალი ხარისხი თუ ვერ დაიჭირებ, ფიზიკურად ვერ გადარჩები ასე ვთქვათ. ასე რომ მაგ კუთხით ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი პროდუქტი გვიჭირავს და მოხარებლების გამოხმაურებაც პოზიტიურია. თუ არ არის, იმ წუთას ვიღებ ძობებს და ვითვალისწინებთ ამ შენიშვნებს რა და სწორედ ამიტომ არის, რომ ჩვენი განვითარებაც აი ამ შენიშვნებიდან, მოთხოვნებიდან, ბაზრის გამოწვევებიდან გამომდინარე უფრო მიუყვებით ხოლმე და რაღაც ესე განვითარდით რა, როგორც აღვწერი ხა, ჩვენი სტარტაპის განვითარების გზაც იმიტომ იყო ესეთი საინტერესო. თორე ხო დღეს სადაც ვართ, რო დავიწყეთ, მაშინ ესე წარმოდგენაში ესე არ იყო რა, რომ აქ მოვიდოდით, სადაგზა ნუ სიმართლე რომ ვთქვა ძალიან მიხარია რა, იმიტომ რომ ესეთი ერთ-ერთი გამორჩეული ესეთი ქართული სტარტაპი ხართ რა და მადლობა. ხოლმე ეგეთი. კი და ძალიან საჭირო სერვისს თავაზობენ. კი, ნუ ახლა 600 კლიენტი ფანტასტიკური და კაია რა. საქართველოსთვის და მით უმეტეს გავიდნენ უკვე ფორმის გარეთ. ეგეც ძალიან კარგია. რა ვიცი, ჩვენც თინა მე მგონი ჩვენი მხრივ ასოციაციიდანაც მივეხმაროთ ამ ხალხს, რომ კიდევ უფრო ძლიერად იყვნენ წარმოდგენილი სხვა ქვეყნებში რა და სიამოვნებით. ჩვენ კონტაქტებსაც მოგახმართ ამ კი, სიამოვნებით. ხო, ხან ბიზნეს მოდელიც ისეთია, რომ 10-ის ერთულია სხვა ქვეყანაში შესვლა, თავარია იქ სანდო პარტნიორი ნახოთ. სულ რამდენიმე ინტეგრაცია გასაკეთებელი და აი საჭირო კონტაქტები გვჭირდება ხოლმე, ეს გზა გაკვალული გვაქვს საქართველოში, ეგრეთ წოდებული success case შექმნილია, ტექნოლოგიურად პროდუქტი გამართულია, მუშაობს და მოკლედ ხო, მზად ვართ გავხდეთ კიდევ უფრო დიდები. ძალიან კარგი წარმატებები. მადლობა. რომ დავთანხმდით მონაწილეობაზე და რაღაც ბევრ წარმატებას გისურვებთ. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ძალიან საინტერესო იყო.